ჯუფალაკიანი საუბრობდა მოამბის ეთერში. ბავშვთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა ღონისძიება გაიმართა. პარლამენტში მოეწყო გამოფენა, სადაც წარმოდგენილი იყო ბავშვთა ნამუშევრები. დღევანდელი დღე მიულოცა პატარებს პირველმა ლედიმაც, იგი მზივრის შემდეგ ბავშვთა ჰოსპისს ეწვია და ცენტრსაჩუქრად სოლიდარობის ფონდში შეძენილი ნახატი გადასცა. დღევანდელი დღის აღნიშვნა გაგრძელდა ბაკის პარკში. სხვადასხვა გასართობ ღონისძიებასა და კონცერტში 700-800 ბავშვი მონაწილეობდა. ბავშვთა საერთაშორისო დღე მიულოცა ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ დამწვრობის ცენტრში მყოფ ბავშვებს და დღევანდელი დღის აღსანიშნავად საჩუქრებიც გადასცა. ტრადიცია 112 წელსაც არ დაურღვევია და 1 ივნისს დეპარტამენტში პროექტის 112-ის გმირი დაჯილდოების ცერემონია გაიმართა. ბავშვთა საერთაშორისო დღე გრანდიოზულად აღინიშნა რეგიონებშიც. ბავშვთა გამოფენები მოეწყო თელავში, გორში, რუსთავში, ასევე სხვადასხვა სახის ღონისძიება გაიმართა ქუთაისში, ფოთსა და სუფრითში. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებზე ზრუნა, ბავშვთა უფლებების დაცვაზე ზრუნა, ბავშვთა ინტერესების დაცვაზე ზრუნა. ჩვენ უნდა შევქმნათ ჩვენ ბავშვებს ნათელი მომავალი და პარლამენტმა ბუნებრივია განსაკუთრებული როლი უნდა შეასრულოს. ბავშვები ჩვენი მომავალია, ასე რომ ვფიქრობ ყველასთვის დიდი დატვირთვა აქ ამ დღეს, თუმცა მე ვთვლი, რომ ბავშვების დღე არის ყოველ დღე, იმიტომ რომ ჩვენ ყოველ დღე ვზრუნავთ ბავშვებზე და დღევანდელი დღე კიდევ მნიშვნელოვანია იმით, რომ ყველგან აღინიშნება ძალიან ფერადად, მხიარულად, ბედნიერად ეს დღე.